ვაჟას მეორე კვარტალი და ვიტამინი C წარმოგიდგენთ. გამარჯობა ჩემო ჯანსაღო ხალხო. აი ამ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით მინდა ჩემი აზრი გამოთქვა და ჩემი თხოვნაა, რომ ბავშვები გაიყვანეთ რა. დედის ტრაკი უნდა ვაგინო ზოგიერთებს რა. ხა რაშია საქმე? კაცრდება რა ნარკოპოლიტიკა, მე ამისი მომხრე ვარ. ანუ ბარიგებს, აი შემომტანებს, გამსაღებლებს, მაგათ გამკრიშავებს და მთელ აი ამ სისტემას ბარიგით დაწყებული და ზევით ყველას დედა უნდა მოუტყნან, რაც არის ძალიან კარგი. კაცრდება რაღაც 20 წლამდეა თუ სამუდამოა, მოკლედ რა, აი ეგეთი ამბავია რა. ხო და აი ესენი გამოდიან ბიჭო, ეგრეთ წოდებული თავის თავს რო ოპოზიციას ეძახიან თუ ვინ ჩემი ყლეები არიან საერთოდ, რავი, ვინც არიან რა. ხო და კაროჩე რა ამბავში არიან რომ არ გაამკაცრო თუ გაიგე? ბიჭო, აი ეს ქალი რო იძახის ის ძველი ვიდეო ხო გახსოვთ რა? ეხლა ნაციონალებისკენ ვინც არის და ცოტა კაპეკებს იღებენ ისინი ბოდიში თქვენთან რა დიდი ბოშე დედის ტრაკს იტყნამენ რა. აი დედას იტყნამენ რა ეს ნაცები, შმაცები, ეგენი სულ ყველა ნაცები და შმაცები არიან. კაროჩე, ესენი ვინ არიან? მე ამათი დედა მოვტყან, ესე იგი ბარიგები და ბარიგების გამკრიშავები, კაროჩე, არა, არ უნდა გამკაცრდესო რა. ამათი დედა მოვტყან რა და ამათი დამსმელი მოვტყან რა. აი მოცემულ ეტაპზე ამის თქმა მინდოდა რა ჯერჯერობით. და დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. აგერ სპორტს მივაწვეთ. რა ვიცი და ვივარჯიშოთ და ყველაფერი კარგად იქნება.